Brundebit, eterși ninelom, jariasta, nertata, meda ninori, vemive salme, bit nana malashia, romelit, sakartoloși, arari, toarstebi, romșia, magram izdrez, autile, blocada, tarunda, opiliga, unda, opiliga, cuentan, ertat, radga, nana, gahta, im acții, sahe, simbolo, romelmat, moguit, ana, cuentres, es recomandatie, mitom, romar, opiliga, aseti, taugant, iruli, brzola, romar, opiliga, aseti, sulis, coeteba, acție, bze, romar, opiliga, tundat, nanas, es absolut uracacu. Toc adri droșit helși, dacă vă mindeau, cu arog marto nanari, ois talem nișnalovani, ois halhi romelic masa. Echmare boda, rom droșa ardavard milicodzir, sa echara sa tsuhedea, esari adrebi, romlis dana hua cem tui sa aris, ovul tui suki dura sa emoțiuri, aia am satski, da esari simbolo, rogor, aram holoceni, evropuli identobis, da evropuli mumavlis, aramet, titon evropis istorii simbolos gahta, da gider tchelvitui, da tatavazi se spraza, Zalien dama mahsovda da posti shehe de Evropa bolos vis echira khelshi sheni drosha ai ase ai am kadrebze tkva da martlats es iqo da sadats arunda tsakhvidet tsasuliqavit da dghesats kho es aris kartvelebis brzolis simbolo evropistvis da imghirebulebebistvis romelits aris evropuli da chventvis bunebrivi da chveni momavlistvis sasitsotskhot mishtalovani nan amiton pirvel rikshi Quengilotsavt am recomandatsias da albat bedinieba rom iqo sakhe am procesis rogor raselodebodit da rogori emotsia khondat rom rodesats gamotskhadda rom sakartvelos mienichos kandidatis statusi 9 datkmit მოგესალმებით ეკა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოლოცვისთვის, გილოცავთ თქვენს, სრულიად საქართველოს ულოცავ და რაც შეეხება მოლოდინებს, პოზიტიური მოლოდინები, რა თქმა უნდა, არსებობდა, იქამდეც წინაპირობაც იყო ა მოლოდინების, თუმცა ცხადია, რომ მოლოდინების მთავარი განსაზღვრული ფაქტორი მაინც ნამდვილად ფიქრო, რომ არის ქართველი ხალხი, რომელიც ასე შეუპოვრად იბრძოდა და იბრძვის ევროპული პერსპექტივისათვის. Ati geopoliticuri factori mișnolani, magram ista amokideblat veri mușaveps, kartveli khalkis nebisa da mati mokmedebis gareshe, da gadaġarbebis gareshe shemizlia vtkva ro ukve imdenat savse varam emociebit ro chota gadaghlilits Amitom bersar daglit, ერთი კითხვა ეს მე მინდა რომ უბრალოდ ჩვენთან ერთად ყოფილიყავი, გამოჩენილიყავით და ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, რომ აი ხა რატისაც და გიორგი რატი ამაღლობასაც და გიორგი მშვენიერადაცაც ველაპარაკებოდი, ლაპარაკობდით ამაზე, რომ ეს ცხადია, რომ ეს ქართველი ხალხისთვის მინიჭებული სტატუსია. Ამაზე ხაზგასმა ყველა განცხადებაში ევროკომისიის წარმომადგენლების, ევროსაბჭოს, ევროპარლამენტის უკაცრავ დეპუტატების მხრიდან კეთებულ განცხადებებში იყო ხაზგასმული მკაფიოდ და ეს რაღაც გარკვეულ ჩვენ გვიხარია, მაგრამ ამასთანავე ეს არის ვალდებულება ჩვენთვის, როგორც ამ ქვეყნის აქტიური მოქალაქეებისთვის, რომ დაწყებული საქმე მივიყვანოთ ბოლომდე. Აი, გრძნობ თუ არა ამ ვალდებულებას, რომელიც დაგვეკისრა ჩვენ საქართველოს აქტიურ ევროპელ მოქალაქეებს. Ცხადია ეკა, გრძნობ ამ ვალდებულება და მგონია, რომ არამარტო მე ვგრძნობ, იმიტომ რომ კანდიდატის ჯერ არც გვაქვს ეს კანდიდატის სტატუსი და იმით რომ შვიდობიანად მივალთ ჩვენ დეკემბრის შვარიცხვებამდე ვაფსდები მასში გამოცხადდება, შვიდობიანად მივალთ და მივიღებთ ამ კანდიდატის სტატუსს, მაგრამ კანდიდატის სტატუსი თავისთავად აღებული არ არის მიზანი, თვითმიზანი არა, საჭირო არის რეფორმების ჩატარება, დაახლოება ევროპასთან, ევროკავშირთან. Ამ ხელისუფლების პირობებში მე არ წარმომიდგენია მსგავსი, იმიტომ 12 რეკომენდაციიდან ვიცით რამდენი რეკომენდაცია იქნა შესრულებული, რა იყო წინაპირობებიც ამ რეკომენდაციის წინაპირობებით, სანამ საერთოდ მივიღებით ჩვენ უარს პირველ
Moldovastan da Ukrainastan ertat gulisxobme. Me ver khedab khelisuflebis mondomebas da vert suruze სრული შესაძლებელია გამოხატული იყოს მისი ძალაუფლების შენარჩუნებაში, იმიტომ რომ თვითონაც არ მალავენ და აცხადებენ, რომ არჩევნებს ჩვენ წავდგებით ყარად. არჩევნებზე ამოქმედების წინაშე კანდიდატის სტატუსით და მათი ქმედებები არ მაძლევს იმის პრობლემას, რომ იმედი ვიქონია, რომ ეს დაწყებული საქმე იქნება მიყვანილი ბოლომდე, იმიტომ რადგან სტატუსი არ არის თვითმიზანი. Când arunda iluziei, ce au ardet rom sacmis, dați vă cu sacmis micoans, când ele fali suplebadan, heli, ura treba unde gadavit anu tehla, arcenepse, romis, ce a dat de samat linios, da, recunoam, da, urgem harș ceartul loba, sa ciro, recurs care dan, ceartul loba e kneba. Când partenerii se rugăușiri tu fiind în opoziție, ca actiure bam, da te orientire, bulubam, da ce urlebze, mai probleme bze, da, o să întoarcem imedi max rom, medi, trebuie pe bici kneba, velu de bici carco, la memorul din imac, o să întoarcem imedi rom, când sahar sahar s-a trihilat. Opoziția și da, vihilat realurat probleme în morcăbul programe. Am încercat să probleme în morcăbul programe. Asta rom, zalim de tineri, arat cum am dat, magram. Absolut, urat, ok. Zustat, ai arăciul, le privați story accent, evident, uite, story am accent, evident, aval, ehla, ninostan sau barși, uhmesi matloba, nana malașhei, oci mai tanertat, titi matloba, da, ძალიან სწორი აქცენტები დასვა მართლაც ნანამ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვიხარია დღეს, ვერ შევატყეთ ეს სიხარული ხელისუფლებას, მაგრამ ეს არის ამასად მოცემული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვენ ანუ საქართველოს ხელისუფლება, იმიტომ რომ არ შეუსრულებია ამას რეკომენდაციები, ამას ობიექტურად არ ვიმსახურებ და ვიმსახურებ ჩვენ ქართველი ხალხი, ამიტომ ვალდებულებაც დიდი წილი ვალდებულების და ეხა მოვალეობების და პასუხისგებლობების ჩვენსია და ეს პასუხისგებლობა პირველ რიგში უნდა გამოჩნდეს არჩევნებში აქტიურობაში, ხო? იმიტომ რომ თვით მიზანი არ არის სტატუსი, ჩვენი მიზანია ქვეყანა, იგუშენს ვლაპარაკობდით ამაზე, ქვეყანა წავიდეს სწორი მიმართულებით, ჩაატაროს ის რეფორმები, რომელიც თითოეული ადამიანის ცხოვრებას გაუმჯობესებს ამ ქვეყანაში. Პირველ რიგში, დიახ, მოგესალმებით, მივესალმები ნანას. მე ნანას არ ვიცნობდი და ვთხოვე პირადად შეხვედრა იმ მარტის აქციების შემდგომ და პირადად გადავუხადე მადლობა იმის და ვუთხარი, რომ ის რომ ჩვენ დღეს და ასემჯერა რომ ვინარჩუნებ და შევინარჩუნეთ კანდიდატის სტატუსის მიღების შესაძლებლობა, ძალიან დიდი წილი არის ნანას დამსახურება და იმ ადამიანების, რომლებიც კადრში ჩანან და რა თქმა უნდა იმ ადამიანის, ვინც გადაიღო ეს კადრი და ასე შემდგომ ნანა ნამდვილად გახდა ქართველი ხალხის ბრძოლის ვიზუალური გამოხატულება, ანუ სიმბოლო ჩვენი ამ ბრძოლის და ჩვენი ბრძოლა აი მიიტანა ევროკავშირამდე, ანუ ეს იყო მართლა რაღაცა საოცარი კადრებია და ძალიან დიდი როლი აქვს ნანას ამ პროცესში შეეტანილი. გეთანხმებით ეკა, იცით რა არის ახლა ყავდეთ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების და საკუთარ თავზე ეს ადამიანები არ საუბრობენ და მე მინდა ვთქვა რომ პირველ რიგში აი შარშან როდესაც ევროკავშირმა უარი გითხა პირველ სტატუსის მინიჭებაზე და ჩვენ დავიწყეთ საუბრები მათთან, მე მაშინ სახალხო დამცველი ვიყავი, მე გარკვეულ პერიოდში უკვე აღარ ვიყავი და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებიც ხო ვესაუბრობდით ევროკავშირის ინსტიტუტებს, შარშან იყო განსხვავებული პოზიცია, ანუ კატეგორიული მიუღებლობა იყო იმაზე, რომ რაიმე პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კონტექსტის გათვალისწინებით რეკომენდაციების შესრულების გარეშე მოენიჭებინათ სტატუსი, იმიტომ რომ ისინი ხედავდნენ ძალიან ცუდ, მტრულად განწყობილ ანტიდასავლურ რიტორიკას ხელისუფლების მხრიდან, აგდებულ უპატივცემულო დამოკიდებულებას, რეფორმების განხორციელების სურვილის არქონას და ასე შემდგომ და რომელიც ხოთ შორის ბორელთან საერთო პრეს კონფერენციის დროს დააგვირგვინა
Haribashu, Sare tidi birocratia mă găsesc care au o dată ეს analize binat, arom, ar moțemas, ram, hela, uar copiti și de ce e echipa de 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 Da, ca uhardeba sa cartolo sa zucatoi. Asta, am eu picrobrom, mat tainaheses contexti, tainahes asebe, ista, tainahes, ita, asta obrunda, pero mat tainahes rom sa cartolo si arsebe, socali, celieri, samokala cu sa zucatoi, media, romelis martok, iar ihvec, e barost, atusim ogueci, te cuena care psar, vizantara, met fizic, urad ibrzuis, cine aham de gova suceus, nebismir, stelopas rom, barierebi, helomnuri. Bariere, bisegue, cunoaște un euro integrație, zic, zic, da, am istorie, sunt zadvar, tro, ce un tavi cauți, roti, mi tovrăm, ce un mat, vei ubne, poti trom, ce un arve, ar velo de bitro, cu un ceamo, holda, mogui, poare, tu probleme, sunt ce un vartic, țina haze, medis, da, mogui, de bali, medis, arma, medgele, bisamo, ca loc sectorii, partos, azuga, doi, bada, ce un vibrzolept, am hire bule, bibis, suista, am idee, bis, suista, zustat, e zdaina, am eu picrop, euro, ca și mat, taina, hesrom. Sazoga doeba ibrzuis, hirebule bebistuis, mat aseve da pases nanas nairi sajaro mohele bis huatzolic, da nana martulcari at simbolo kartoli sajaro mohelis, da uamravi beur sajaro mohelis tam konie sheheba, beur institut tan, ce mi tkat cint arsuli gamusile bis katolis de bit mimushavia sajaro sector și da martulacari asobit, atasobit, tavda debuli sajaro da profesionali sajaro mohelis. Chiar dacă romelcăt, atât cel ulebis manzil se așteptă de tii samușa o cât cel ulebis țweni instituțiuri modscoba dașeșem. Dacă da așloie bota eurocaușiri standardeps da, mat da pasă să amadamie nebisrama da inaxes amucalcos așteptă de bismi strapă bota da inaxes isram ratpânda contextualurat uarit xes atosis mince pasă es aris ubrala da ic oziris gatagteba ocupantida agresori rusetis twist. Da tunca ac iro șișiș rotisatii olap araki da discuția temaze Imaze care rog, vinda tu ar gvinda, vela sunt da statusi, vin sam discusia și o chartuli. Cal sahat, da, ești nișnolovnat, magram, o sau bari, imaze roma, da, sa hureblat, reforme bizgat, arabiz gareșe, recomandacije bișe, srule bizgareșe, statusi, mirebas, huar gamoi, enebs, borotat, kartuli, ocneba, mic, ersko, tam sa hureba, stavi, stavi, zeam, cei narčune, stavi, proevropel, amomrčevels, da, e tvoșroa, ger, ratovar, prorusi rodi sa status mazleben, magram, dres, ragat, ucnauri, a se tukat glova at kartul ocnebaši, șesamčnevi, hvelas, tu isti, nigam at tukaru, Bruselši, či amčni eso, ro, ez gicadzhadeba gaaketa, tuilebit, holot tuilebit sa obra garibashulma, magram ez hari o zeimi, arari zeimi, sa helis uplebu arhebze,
Scotul șoris, mă velodiro, upromet, azat, cu atât, tavs, mogoče, ne-am dat un zalen uhari, da, tu si da, maximal urece, da, bude nam kulebis miceras. Ce mi pozicie, ca albat, cu enicit, ovul tu si horob, ce veni motholom, da, opilicos, da, tu si sminiceba, miuhe, da, ati misa, ce izleba, arconoda, sa, ca mai si progresi, na, ce nebi. Imit, omrom, ide, vet, hel, gerirti, si roz, cu ehanis, sau tăcând după brevi interese, sistem nișnul obișnuit că trei cam mai ores creu, mai mimațnita, dar trei sate mimațnii eram, chiar și suple băsros, domne, bude tundat populistura, trei sate trei niete rasa cu tar mixtevat, mas ședlo, tundat argane xorcele bine reforme, bine magram ritorica ședsual, mi-ați tălno, tu ce ani mas, vitui traumat, chiar și suple băs, șenar cu neba undată damit, omarundat, tu cât să se mărtos sistem, aşi reforma da, tu cât mărtos ajule bine sistem, mi-aş reforma da, procurator de politizație, dar se șem ducăm Iba tot numai ce zlot, tundat formal urat, rahat să trule pe bine, forme pe care te arăbine, te magram, ai tundat politicuri, ritorica, romșeco, te uroc au șiris mimart. Iseț, chisa cam ari sikne, bă, dai mistui srom, uroc au șiris set cu arom, rahat să tcuen, tanhoi drași, ei ca aft ca să cate pe libe uri ram, magram, tanhoi drași. Ritorica, arată ce zlot, chide, ești hlut, borel, te ani interviu za nu, rot cuat, eurocomisii, sagare, o să cmeda ministri marti, va trot cuat, eurocomisari, sagare, urtierto bebis, aroi. O ჩამოსული ეს რიტორიკა ბორელთან ერთად გაიმეორა. Კი ბატონო, ძალიან უხეში ვერბალური ფორმებით ღარიბაში, ანუ არაფერი არ გააკეთეს გარდა იმისა, რომ მაინც თითქოს თავისი პროპაგანდისტული არხებით ერთს ამტკიცებდა მხოლოდ, რომ საქართველოს ხელისუფლებას უნდა, მაგრამ ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციები საბოტაჟს უწყობენ პროცესს. Politicași, mituate, საერთაშორისო ურთიერთობებში, ყველაფერი, მეტწილად, ან ძირითადად ეს არის ურთიერთობა და კომუნიკაციის ფორმები და როგორ საუბრობ და რას გამოხატავ ხომში, თორემ ხა მოლდოვაზე ბევრი მიმართულებით მართლა წინ ვიყავით ყოველთვის და მათ შორის უკრაინაზე. Ეგ არის ტრაგედია, რომ სწორედ მათ შორის აი ასეთი საჯარო მოხელეების დამსახურებით და საჯარო სისტემის საჯარო სფეროში განხორციელებული, რა ვიცი, აწესრიგების განმავლობაში რეფორმებით, მაგრამ აქ ჩვენ პრობლემა მთავარი problema conda ritorikaši. Amitom, ხელისუფლებას რომ დომებოდა თუნ ჩემი აზრით ან თუნდაც პოპულისტურად მიეწერა ეს ამბავი, ისინი უბრალოდ რიტორიკას შეცვლიდნენ და თუნდაც აი ძალიან მინიმალურ რეფორმებს განახორციელებდნენ, მაგრამ მოაჩვენებდნენ ევროკავშირს ძალიან უნდათ. Ამიტომ ეს რო არ ხდებოდა ბუნებრივი იყო, აი ელემენტარული ახომ აი რუსული კანონი, ანუ აგენტების შესახებ კანონი, რომელიც ევროკავშირის დაფინანსებულ ორგანიზაციებს აცხადებდა მტრულად განწყობილ ორგანიზაციებად, ანუ როგორ შეიძლება ხელისუფლებას, რომელმაც ეს კანონი დააინიცირა, დომოდა სტატუსი, ხო? ხო, წარმოუდგენელი, ამიტომ ხელისუფლებას არ უნდოდა, ანუ სტატუსის მიღება, ისინი არ იყვნენ ზად ამისთვის, არ უნდოდა რუსეთთან და პუტინთან, ანუ დღევანდელი რუსეთის ხელისუფლებას ან ურთიერთობების გაფუჭების გამო, თუ არ უნდოდა რომ გაიუცხოვებდა. Deci, როგორც Gheorghe საუბრობდა, ხო, მისი ამომრჩევა, მან შეიწოვა ყველაზე რადიკალი პრორუსი, პროპუტინისტური ძალები და მისი ამომრჩეველი გახდა. Და ჭერს მიაღწია, მას უკვე აქ შესასრუტი აღარავინ აღარ დარჩა, იმიტომ რომ შეისრუტა, თქვა და ალტინფო, მანამდე პატრიოტთა ალიანსი და ასე შემდეგ. Ხო, ყველაზე რადიკალური ყველა პრორუსი, მაგრამ მისთვის მნიშვნელოვანია მისი პროდასავლური მხარდამჭერიც, იმიტომ რომ თუ ეს მხარდაჭერი დაკარგა, მას ეს სეგმენტი დაკარგა, მას გაფართოების უკვე აღარა აქვს რესურსი, აღარა აქვს. Ამიტომ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი რუსეთთან, ასე ვთქვათ, რუსეთისთვის თქმა, რომ კრემლისთვის თქვა, რომ იცი რა, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რომ არ მიგვეღო. Და კიდე რა შეიძლება მიზეზი ყოფილიყოს, რატომ არ უნდა ის, რაც შეუძლია მას გამოიყენოს თავის ასარგებლოდ. Მეც ვფიქრობ გულწრფელი რომ ვიყო, რომ ეს არის რუსული ფაქტორი და არც არის დასამალი, ხომ, პირიქით ქართული ოცნება ამით ამაყობდა და ამით რაღაცა ქულების ჩაწერას ცდილობდა, რომ მათი პოლიტიკა არც პროდასავლური იქნებოდა, არც რაღაცა სხვა მიმართულებით, ანუ თითქოს ეს რაღაცა სუვერენიტეტი და ასე ვთქვათ ნეიტრალიტეტი და ჩვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ ჩვენი პოლიტიკა და ასე შემდეგ, ანუ ეს იყო მათი რაღაცა პოლიტიკური კურსი, გაუგებარი, ხო? თუმცა ამით რეალურად
ახუთავდა საკუთარ პრორუსულობას და პრორუსულ ორიენტაციას. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ასეთი კურსი, როდესაც გაქაღებული, ანუ რუსეთის მიმართ მამებლური იქ ჩინეთთან, რა ვიცი, რაღაცა გაურკვეველი კიდევ ხო ახალი სტრატეგიული პარტნიორობა და ასე შემდეგ, ამ ვითარებაში ხა ევროპის სტატუსის მიღება, რომელსაც ახლავს თან კიდე დამატებითი ვალდებულებები და არავინ არ გაჩერდება ხო არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ, როცა კანდიდატის სტატუსი გაქვს, კიდე უფრო მეტი მოგეთხოვება და ხალხი უკვე იმდენად ახლოს ვართ რეალურ და ხელშესახებცულებებთან, რომ უფრო მომთხოვნები გავხდებით, რა თქმა უნდა, რომ აბა როდის აკეთებ ახლა, როდის ვასრულებ შემდეგ რეკომენდაციას, რომ გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე, ხო? ამიტომ ხელისუფლება ვერ მიიწერდა და ვერ მიიწერს, იმიტომ რომ ჩვენ ერთადერთი მათი დამსახურება დღეს რაც არის, არის ის, რომ ჩვენ დღეს მოლაპარაკებები ვერ გავხსენით. Ხო, რაც გახსნა უკრაინამ და მოლდოვა. ანუ ჩვენ ერთი დიდი საფეხურით ჩამორჩებით მას და თუმცა ჩვენ უნდა ყოფილიყავით იქ ეხლა. ოდნავ ნორმალური ხელისუფლება რომ ყოფილიყავით, ეხსენებინათ მოლაპარაკების გახსნაზე, იმიტომ რომ წლების განმავლობაში, ბოლო წლებს თუ არ ჩავთვლით, ჩვენ ვიყავით მოწინავე რეფორმების თვალსაზრისით სამ ქვეყანას შორის, ბოლო რამდენიმე წელს, ბოლო რამდენიმე წელი, რაც ღიად და ცალსახად და აშკარად ანტიდასავლური, ესე ვთქვა, ჯერ შეფარვით იყო და შემდეგ უკვე ღიად დაიწყო ეს ანტიდასავლური პროპაგანდა და ანტიდასავლური, ესე ვთქვა, კანონების მიღება და საბოტაჟი ევროპული გზის. ამიტომ ну, а вот, ეხა, ეხა რა უნდა ვქნათ ჩვენ? ეხა კარგი შეკითხვა არის. მე ვფიქრობ, რომ ამ გადაწყვეტილებამ ცხადყო, რასაც აქამდეც ვამბობდით, რომ ყველა ადამიანის, არც საზოგადოებრივი ინიციატივების თუ ინდივიდუალური თუ რაღაცა ინიციატივებს და მათ შორის სამოქალაქო დიპლომატიას ევროკავშირთან მოაქვს შედეგი და არის ეფექტური. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა გავაგრძელოთ, რა თქმა უნდა, ევროკავშირთან. იმიტომ რომ ამ პროცესში მნიშვნელოვანი იყო საზოგადოების კონსოლიდირებული აზრის ჩვენება, რომ ჩვენ გვინდა სტატუსი და ამაზე ვთანხმდებით თემის საზოგადოება. Да, არჩევნებისთვის მომზადება და მაქსიმალური ჩართულობა. დეკემბრამდე შეიძლება ბევრი რამ მოხდეს სუდიც მათ შორის და ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ახლა დარჩენილი ერთი თვე სულიად თავისუფლად უნდა ვიყოთ და ან ყოველ დღე უნდა ვიყოთ ფხიზლად. მაგალითად, ჩემი პლატფორმა, ჩვენი პლატფორმა აპირებს იმას, რომ როგორც სექტემბერში დავაანონს ეს ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში შევაგროვეთ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში და რეგიონში საზოგადოების ხმები, ჩავწერეთ, შევაგროვეთ ჩანაწერები და ჩვენ გვინდა რომ ეს ჩავიტანოთ ბრიუსელში დეკემბრის დასაწყისში, გვექნება იქ ევროპის ემიგრაციასთან ერთად საჯარო ღონისძიება, მოწვეული ყავს უკვე მაღალი თანამდებობის პირები, სხვადასხვა სტრუქტურები ევროკავშირის და გვინდა რომ აი მაგალითად სიმბოლურად ეს საქართველოს ევროპული ხმები ჩავიტანოთ და გადავცეთ მათ ესე ვთქვათ ქართული ხალხის სახელით. ეს შეიძლება ერთი რაღაცა სიმბოლური აქტია, ვიცი რომ სხვა ორგანიზაციებს, სხვა ინიციატივები აქვთ, ანუ მაგრამ გამზის ხონდა ძალიან კარგი ინიციატივა. ძალიან, ანუ ამას აქვს, აი ასეთ აქტივობებს აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ბრიუსელში რაღაცა საქართველოს საკითხის აქტუალიზაცია ხდება, ამიტომ ყველა ასეთ ინიციატივას ექნება მნიშვნელობა, თუმცა არ ამ ხოლოდ ეს უნდა გავაგრძელოთ მონიტორინგი, წინააღმდეგობა მათ შორის, მოთხოვნა, პროტესტი, ეს რეკომენდაციები. მუდმივი ზეწოლა ხელისუფლებას, რომ ჩვენ ახლა გვაქვს ეს პასუხისგებლობა, რომ პროცესი მივიყვანოთ ბოლოს. ჩვენ გვენდნენ ჩვენ გადმოგვცეს დროშა და ევროკავშირის დროშა. ძალიან დიდი პასუხისგებლობა ეკა ჩვენზე ახლა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ თავდებათ ჩაუდექით საზოგადოება ევროკავშირს და ჩვენ მოგვეცით და ჩვენ დავიცავთ ამ ფასეულობებს და კიდევ უფრო მეტ პასუხისგებლობას ვგრძნობ მე პირადად და ალბათ ყველა თითოეული ჩვენგანი. ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ მათ შორის ამ ღონისძიებაზეც ბრიუსელში და დაგემშვიდობებით, შევხვდებით კიდევ ამ თემაზე სალაპარაკოთ. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენთან ერთად იყო ნინო ლომჯარია და ეხლა ჩაგვერთვება ბრიუსელიდან თორნიკე გორდაძე და უფრო ასე ვთქვათ, ილუზიებიდან გამოგვიყვანს, ეიფორიიდან გამოგვიყვანს და რეალისტურად შეგვახედებს რა გზაზე დავდექით და რომ შევინარჩუნოთ, რომ გავაგრძელოთ ამ გზაზე სიარული, რისი გაკეთება მოგვიწევს, მათ შორის ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეებს, რომელსაც გადმოგვცეს ეს დროშა და ავანსად დობა, რომ შევძლებთ ეს რაღაც ბოლომდე მივიყვანოთ პროცესი. თორნიკე, მოგესალმები.
Salam shlobisa, ekam. Madloba moțovistvis. Sherat tkvi, tavidan me mainc vitqodi imas rom es gadaqvetileba, anu rekomendatsia rom sabchom dekembris tvoshi sakartvelos mistses kandidat statusi aris ძალიან კარგი, ძალიან კარგი ტექსტია თლიანობაში და რა თქმა უნდა ეს უნდა გვიხაროდეს და უნდა გვიხაროდეს ვიტყოდი 4 თუ 5 რამის გამო. პირველი, იმიტომ უნდა გვიხაროდეს, რომ ეს არის გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება და ევროკავშირმა გავლო ხაზი, გეოპოლიტიკური ხაზი, რა არის ევროპა და რა არ არის ევროპა და ჩვენ აღმოჩნდით ევროპაში. ეს მათ ადრეც გააკეთეს 2022 წელს, როდესაც ჩვენ ევროპული პერსპექტივა მოგცეს, მაგრამ ეს კიდევ ერთი ნაბიჯია ამის ხასგასასმელად და ეს არის ქართველი ხალხის დამსახურება, იმ 80%-ის თუ მეტის კიდე, რომელსაც უნდა ევროპაში და რომელსაც უნდა ევროპასთან. აქ სხვათაშორის ყველა ევროპელი, რომელიც გამოდიოდა პირველ რიგში ქართულ ხალხს ულოცავდა. კი, ძალიან ხასგასმით, კი. რაც სამთავროდ თვითონ პრემიერ-მინისტრს დაავიწყდა ხალხისთვის მოუწვა ეს საკუთარ გუნდს და კერძოდ პერსონალიებს ულოცავდა. მეორე ფაქტორი, რატომ არის ეს კარგი, არის ის, რომ რეკომენდაცია, პოზიტიური რეკომენდაცია მოგცეს, მისცეს მთავრობას კი არა, მთავრობის მიუხედავად. რუსელში აბსოლუტურად ყველა არის დარწმუნებული, რომ საქართველოს მთავრობა არ არის პროევროპული მთავრობა. მათ მიაჩნიათ, რომ ის არის საკმაოდ დადებითად და ლოიალურად განწყობილი რუსეთის მიმართ. სულიად გაუგებარი იყო ბატონ პრემიერის საუბარი, რომ პირადად ელაპარაკა ურსულა ფონ დერ ლაიენს და პირად პერსონალიებს ახსენებდა, რომ შალმიშოს და მათ მადლობებს უწევა. ეს არის სრული არცოდნა, როგორ ხდება ესეთი ტიპის გადაწყვეტილებების მიღება და რეკომენდაციების. ერთეული პიროვნებები ამას არ წყვეტენ, ამას წყვეტს ძალიან რთული მექანიზმია და მე ძალიან ხშირად მეუბნებოდი ბრუსელში, როდესაც ვარ, მე მეუბნებოდი, რომ აი კარგი სტატუსი მოგვეცით, მაგრამ იცით, რომ ეს საქართველოს ხელისუფლებას არ შეუშლის ხელს, რომ ან ბოლო წლებში აღებული გეზი არ შეცვალოს. მეუბნებოდნენ, კი ვიცით, ჩვენ მათ შეცვლას ილუზია არ გვაქვს, რომ ჩვენ მათ შევცვლით, მაგრამ ჩვენ მათ ხელს შეუშლით, რომელსაც დაუახლოვდეს. სწორედ ესეთი ამ პათოსით იქნა ეს პოზიტიური რეკომენდაცია მიღებული. მესამე და ძალიან მთავარი კიდევ არის ის, რომ ეს რეკომენდაცია, პოზიტიური რეკომენდაცია არ არის უპირობო. მე თავიდანვე რამდენჯერმე აღვნიშნე, რომ უპირობოდ თუ კი მისცემენ, ეს იქნება ძალიან ცუდი თქვა და ბევრმა ვერ გაიგო. აქ არის ძალიან სერიოზული დათქმები, 9 პირობა არის. სხვადასხვა არის ახალი რაღაცები გაჩნდა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაგალითად გაჩნდა არჩევნების თემა. კი. რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი თემები გაჩნდა, ნიუანსობრივად სწორი თემები, მათ შორის ამ ანტიდასავლურ რიტორიკაზე და პროპაგანდაზე, რომელსაც აწარმოებს ქართული ოცნება თელი ამ ერთი წლის განმავლობაში. დიახ, ბოლო რამოდენიმე განსაკუთრებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც იქნა შეტანილი განცხადება წელიწადნახევრის შემდეგ, არის პრორუსული პროპაგანდა არის გაძლიერებული საქართველოში, მაგრამ არჩევნების თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს აქამდე არ იყო და როდესაც ჩვენ ამაზე ვლაპარაკობდით, ზოგიერთი ჩვენი მეგობარი, თანამოაზრე, არასამთავრობო სექტორიდან გვქონდა უიმე არ ახსენოთ ეს, იმიტომ რომ რაიცით იქნება ევროკავშირმა ამის გამო არ მოგცეს პოზიტიური დასკვნა კომისიამ. ძალიანაც კარგად, ძალიანაც სწორი იყო თურმე არჩევნების ხსენება, იმიტომ რომ ეს ჩაიწერა იმ ტექსტში, რომ ამ არჩევნების 2024 წლის არჩევნების ჩატარება პირობები იქნება გადამწყვეტი იმისათვის, დაიწყებს თუ არა საქართველოს მოლაპარაკებებს გაერთიანებზე. აქვე აქ არის ნახსენები ძალიან სერიოზული სხვა საკითხებიც, არის ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობაზე ნახსენები, არის ნახსენები აგრეთვე ფარცხალაძის ამბის შემდეგ. ფარცხალაძის ამბის შემდეგ გაჩნდა, იმიტომ რომ ეროვნულ ბანკს მანამდე თქვა, შეიძლება არც მოხვედრილიყო ამ სიაში, რომ არა ფარცხალაძის სკანდალური თემებია აქ და ეს არ არის უპირობო რეკომენდაცია, ეს არის ძალიან სერიოზული პირობები და სხვათაშორის დეკემბერში, როდესაც ევროკავშირის საბჭო შეიკრიბება, შეიძლება ეს პირობები კიდე უფრო განავრცონ და სხვა პირობები დაავრცონ. კიდევ, ნუ, აგრეთ კარგია ისიც, რომ არ ჩამორჩით მთლიანად, არ ჩავწყდით იმ ატარებელს, რომელშიც არის უკრაინა და მოლდოვა და, ნუ, ზოგადად ჩვენ მხიარული ხალხი ვართ და გვიხარია. ის კიდევ, რომ ძალიან რთული გეოგრაფია გვაქვს და შეიძლება ამიტომაც არის სასიამოვნო ქართველებისთვის იმდენად, რომ ჩვენ გარკვეული წლების წინ საერთოდ ევროპის კონტინენტის
continentul geografiul de sarcofagier, din Gremdiar, din Tasalul Europa și Haltirul, însă, Sakartul, Miașniuro, Caucasia, Sakartul, Aris, Azia, și ce anume zublat, Haus, Cecneti, Dahestani, ce anume Haus, Iranis, provincia, Orisa, Ogunistin, este Arar, este Marti, și ce anume Miguașnia, ce anume Europele, ma gram, Izrom, Europele, ma trez ca dați cu Izrom, Sakartul, Aris, Europa, Națiile, este Arar, este Italian, ce anume Hovit, este Italian, Rato mi-a zis, Mires, Ramudin Miramizgamu, primul rikši, cartoli, halchi, survili, candidi survili. Lebis gamu, lubașigat, are boli politica, romelic, taicho, șeiz leba, džerki, deși vor nazi, sursma gram, beuratu pro gazlier, da, beuratu pro tačkarda, vardebis revoluții, șemdek, dar romelic inerțit, zeldeboda, cartoli, sunt nebis, mosul, și mosul, dar primul etap ze, imitom romata, șeiz, tawi danve, ai hot pro suli cursi, șeiz lebeli, kneboda, matuis, am avut ceulis de asacartul, am sahlobis, am didesinat, am surulis, am degvisinverța, am idodnen, am cartolul halchiskamo, meorearisis rom, rusetis factor, da, geopoliticul factor. Ce am putea bitrom? Evropa și risul prodau prohteba geopoliticului motamași. Matalia, matza arabt, NATO-s gafsat, ușișrobis, da, usahtrobis, speși, charevis, didi, șesat zgâbluba, magram, tavianti, rbili, zalit, economicuri integrații, culturuli, hirebule, bebis, integrații, mat, apt, amis, zalian, didi, șesat zgâbluba. Isinit, tulian, rom, aris, geopoliticuri conflicti rusetan, da, ara democratul, sam arostan, da, mat, miacniatru, sakartvelu, unda ihos, evropista, democratul, samparos, națiile. Este are geopoliticuri conflicti. Da, am geopolitica, mi-am așa, zalian didi rol. Mesam echide, visaris rom. Eurocavșirii, Twiton, da, comisia, da, zalian moza din nebunii, o să cartolo, tu smieța. Candidat statul simtor, matac, cea de buli, udidesi șroma, bolo, trebuie să camalul bași, oci, trebuie să camalul bași mai. Holoșem tuași, mașem declarat, am asta. Probabil că orietă strâns asta. Mașem de crăt smulă paragrafe bidaitul. Asociere bisclasie curule. Chemada olismon sau savajro clasie curule baze. Ai mașem de cavida. Le bida am tweetonim. Zalean didi resursi, finanțuri resursi, administrațiuni resursi. Ab ce a de bulia mașita. Unde ar undat metro mesfala peri cei care au strâns. Ai am factorul bisgamo. Icna escadat scutile ba mihe buli. Da, eclam realurat. Este ca dați văzut, barat, cum am dat, Didina Bigi, ai miscan rom, decemberie, boxen, cu candidatii statusi, tunca, mai prilat unda vii, hoți, emitem rom, certi, s-a gardul, stau robesc, ide beuri, am miscan puce, bașe uzlia. Că este ale Didi Saši Šrojba, mi tom desim sam gloviar, ona lobidan gamum dinare, da, gansko bidan gamum dinare, prosto ora trece în dosvi. Rodesat, mat candidat obaz, status, rodesat, mat candidat obaz, gansko de bașe, danes, ucrainii șemlec, smartci. Prieta s-a zdaurit, mașina cu axos, radi de entuziasm, da, se harul lice, da, ne spune. Ara, esi hozețola, cuci dan zețola, o demonstrație, biscamu, ce-i da, ne stare. Pirveli, ganz ca de bai, ora, orieta s-a zdaurit, s-a zvap, ira, de tot, e ha, gegma, zarșe, uculito. Esi ho, pirveli, ganz ca de bai. Ne-i spune, ce-i factor, e psi, gamu, ce-i gidim, tavari factor, iar sunt cuina, interom. Rața, runda, vidza, hot, ce-i da, swagă, swa, interviu, și au niște nero, mai es. Cartul, ha, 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 Cuehnis, romelic, iar arit, ebzuis, am monstru, romelic, aris, democratul, samharos, erida, tel democratul, da, tau spart samharos, momavali, arida, am ochi de buli, Ucraina, se matgasne, se spespectatorem, aticeli, da, oticeli, gaui, da, da, euro, ca și ar mucțem, da, ce n-ar n-ai, ar scapar, tu e baze, sai tu tare, timpul de la barache. Ce n-ai, vicitro, moria ta, sianic, lebis, ce n-ai, gozi, bolo, capar, tu e bistalha, da. Bulgarii dar rumineții rodesc ce ai am negoreat asta am înțeles Horvatia. Zalian ser, gând scobă, cu Europa și agar va partoare. Timpul meu vegar. Zalian de probleme bia și gnitai, magali tati cu rumineții de bulgarii și vermo uaret corupția. Are seriosuri probleme bi. Scoacă ne pșiți amu salte Europa, scoacă ne pșiți democrații, scutrita nu agar guinda ca partoare, ba unda avdet ca hrma vei biscuit. Echla, ucrainista, rusetista, pirispire, bam, da, am omba rusetis, ce-i ram, ucrainași, zireul acela.
geopoliticuri surati da Ucrainei sudidesi damsakhureba. Amas ratom gats arakhsenebs batoni Gharibashvili da akhsenebs, ar vitsi im adamianebs parlamentshi romelmats khma missa pirdapir missa khma imas rom chventvis aramarto kandidatis statusi saertsod evropuli perspektiva moespot. Es aris rusuli ka ertkhmat missa 78 tu 80 ramdenits aria am kanus khma Da, imat ca dau xada, madlobar. Sau ara, Uti probis cu intensiția cartului otsne bis tuisatski imit amrom tqvela peri qvela tsianda deba qvela sitqa iqo tqvili da ganqoba iqo samblovia ro ma intereseps ai zalian shesamchnevia qvelastvis ai tkueni mosazrebats ratom ver izeima dges tunats khelovnurat kartulma otsnebam da ver miitsera qvela sipete Rad am statusis gamo shezlo dro tavis tavtan asotsireba gaeketebina am tsarmadebis. Ara, iseni rom shetsdebian amis gamoqenebas, ra tkma unda, chven damshvidebuli ar unda viqot kidev ertkhal. Ara, magram dghevandeli dghevandel dghezeb saubrob, tore momolshi rasakurvalia. Nu, premieris gamosvis garda sva gamosvlebistvis ar momismenia, magram ara ari aranari kargi ganqoba, anu ar ari aranari zeimi. Ai kidev ertkhal geunebdi, es sva ariqo upirobo Isandra, boteba am statusis tu recomandaciis, status recomandaciis, imitom zalian seriozuli pirobebia ekchadebuli, mat gauchirdebat agretve imis tkma, tuntsa itqvian ra tkma unda, magram imis damskitseba ro ai chvens pirobebze datankhda Europa da chven rasats vambobdit, sustats is mogzes, es ar ari ese da, agretve es eseti ritorika da eseti kceva kedmaghluri da konfrontatsiuli Europastan ჭირდებოდათ მათ, რომ ეჩვენებინათ რუსეთისა ლოიალობა. Ხო, მაგრამ მე არ გამოვრიცხავ, რომ მიუხედავად ამ სტატუსისა რუსეთთან საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ლოიალური დამოკიდებულება და კეთილში ამით არ დასრულდება. Აქ ეს არის დასაწყისი მხოლოდ. Ჩვენ არ უნდა დამშვიდეთ ქართველებს ხშირად აი რაღაცა ესეთი ემოციური გვახასიათებს გავიხარდება რაღაცა და მე გონია რომ ეს თავისთვის მოხდება ყველაფერი. Არაფერი თავისთვის მოხდება, ეხლა იწყება ეს პროცესი, ეს არ არის პროცესის დასასრული. Ეხლა არის პასუხისმგებლობის თემა მთავარი და ეს პასუხისმგებლობა უნდა აიღოს საქართველოს ამომრჩეულებმა მოსახლეობამ. კი, აი ამაზე მინდოდა მე კითხა, მაგრამ რადგან უკვე შეეხეთ, ასე დავასრულოთ, კი. თავისთავად საქართველოს მთავრობა არ გახდება ისინი არანაირად არ შეასრულებენ იმ რეკომენდაციებს, რომლებიც იქ წერია. Ისინი შეეცდებიან ყველანაირად, ესე იგი, თქვან რომ აი ჩვენ სტატუსი მივიღეთ, დავიმსახურეთ და არაფერს არ გააკეთებენ. Არის ქვეყნები, რომლებიც 10 წლეულები, მაგალითად თურქეთი, ანდაც შედარებით ნაკლები 10 წელი, 15 წელი ბალკანეთის ნახევარკუნძულის ზოგიერთ ქვეყანა, რომელიც კანდიდატია. Და იქ ბოლო წლებში პირიქით ტენდენცია მიდის, ავტორიტარიზმისკენ მიდის ტენდენცია და რუსეთთან დაახლოების ტენდენცია. Ესე იგი, თავისთავად სტატუსი ხელს არ შეუშლის ამას. სტატუსი არის ევროპის მხრიდან გამოხატულება თავისი ნების რომ ჩვენთან ჩვენი ინტეგრაცია მოახდინოს, რომ თავისიანებად გვთვლიან, მაგრამ არის გასაკეთებელი რაღაცები, რაც მთავრობა გააკეთებს. Თუ მთავრობა არ აკეთებს, მაშინ საქართველოს ამომრჩეველმა მოსახლეობამ უნდა აიღოს თავისთავზე პასუხისმგებლობა. Ეგ არის, ეს არის პროცესის დასაწყისი. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ და 2024 წლის არჩევნები იქნება გადამწყვეტი, იმიტომ რომ მოლაპარაკებები, რომლებსაც კავშირი იწყებს უკვე გაწევრიანებაზე მოლაპარაკებს, რომელსაც იწყებს იანვრიდან უკვე უკრაინასთან და მოლდოვასთან, საქართველოში დაიწყება საუკეთესო შემთხვევაში ერთი წლის შემდეგ. Მაგრამ ეს აუცილებლად იქნება დაკავშირებული არჩევნებთან და ამიტომ არის აუცილებელი ადამიანების და საქართველოს მოსახლეობის აქტიურობა ამ ხრივ და პასუხისმგებლობის თავისთავზე აღება. ის კი არა რომ ყველა ერთნაირია და აი ჩვენ ხო მოგცესაც სტატუსი და ეხლა უკვე ევროპელების მოედანზეა ბურთი. Აი ხო პირიქით, აი ეხლა სულ ათელი ამ გადაცემის განმავლობაში მაგაზე საუბრობ, რომ რადგან ჩვენთვის მოცემული არის ეს ავანსად ეს ნდობა, ამიტომ პასუხისმგებლობაც გაცილებით მეტია ამ ქვეყნის თითეულ აქტიურ ევროპელ მოქალაქეზე, რომ გააკეთოს ის, რასაც უნდა აკეთებდეს აქტიური მოქალაქე, მათ შორის არჩევნებზე მისვლით და თავისი პოზიციის მკაფიოდ დაფიქსირებით. არა მარტო პოზიციას, შესაძლოა მარტო მოსახლეობას არ ეხება ეს დაამორჩევს, ეხება ყველა ევროპულ ძალას. აი ხა ყველებენ წარმომადგენლები და მათ ვკითხავ რა საპირებენ, როგორ აპირებენ ამის კარგად გამოყენებას. ეხლა მეყოლებიან ოპოზიციის წარმომადგენლები და სწორედ მათთან ვისაუბრებ ამ თემაზე.
მედიარო საგრძელოებით არ შემოიფარგლებია. კი, კი. ჭირდება ძალიან კონკრეტული სამოქმედო გეგმა გვაქვს ევროკავშირის მხრიდან და რა სამოქმედო გეგმას ba ახვედრებს opoziția იმისათვის რომ ეს ყველა პირობა შეასრულებინოს ხელისუფლებას ან დაარწმუნოს ამორჩეველი რომ თვითონ შეუძლია ამ პირობების ამ დათქმების შესრულება 18 ტექნიკური რეკომენდაციის ჩათვლით აი ეს იქნება მისი პასუხისგებლობა ამ ერთი წლის განმავლობაში უფრო ნაკლებში იმიტომ რომ არჩევნები ერთ წელზე ნაკლებ დროშია უკვე ძალიან დიდი მადლობა Tornică, didi matloba de ham nahot razgătrian, opoziției lider Armomad Genlebi, Zurăcia Bereșuili, Irakli Kupradze, Roman Gotsiridze, da Elena Hoștaria Ektebian, Chuentanertat, reclamis Shemdek, da reclama Aris Zelen Mukle.